არსებული სოციალური დაცვის სქემები ვერ აკმაყოფილებს ბავშვიანი ღარიბი ოჯახების საჭიროებებს. ამ დასკვნას გაეროს ბავშვთა ფონდი UNICEF-ი აქვეყნებს. სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი ოჯახების რაოდენობა წლის განმავლობაში მხოლოდ 2%-ით იკლო. UNICEF-ი აქვეყნებს კვლევას, რომლის მიხედვითაც სოციალური მდგომარეობა 2009 წლიდან შედარებით გაუმჯობესდა, თუმცა არასრულწლოვანთა დიდი ნაწილი კვლავ სიღარიბეში ცხოვრობს. საერთო სიღარიბე შემცირდა, შემცირდა ბავშვთა სიღარიბე, თუმცა ის სოციალური დაცვის მექანიზმები არასაკმარისია ბავშვიანი ოჯახებისთვის, რომლებიც სიღარიბეში ცხოვრობენ. ამ ბავშვებამდე ნაკლებად აღწევს ის სოციალური დახმარებები, რაც სახელმწიფოს მხრიდან არსებობს. ჩრდილო კავკასიაში საქართველოს საზღვართან ახლოს შავიზღვისპირეთში რუსეთმა სამხედრო წვრთნა დაიწყო. სწავლება აგვისტოს ომის 4 წლისთავის მოახლოებას ემთხვევა. წვრთნაში რუსეთის შეერაღებული ძალების საზღვაო ფეხოსნები, საჰაერო ძალები, მძიმე ტექნიკა და სადესანტო ჯგუფები მონაწილეობენ. საჰაერო მანევრებში სტრატეგიული ბომბდამშენი ტუ-22 და მოიერიშე სუ-24-ია ჩართული. სწავლება კავკასიაში 2012-ის წინა მოსამზადებელი ეტაპია. მასშტაბური წვრთნა კავკასიაში 17-დან 23 სექტემბრამდე გაგრძელდება. Готовим экипажи. ჩვენ ვამზადებთ ეკიპაჟებს ჯგუფური ფრენისათვის. თავიდან წყლილების მომზადება მოხდება, შემდეგ კი ესკადრილიის. Научение к предбригаде морской пехоты. Სწავლების დროს საზღვაო ქვეითების ამოცანაა ზღვაში გასვლა, ხომალდიდან დესანტის გადასმა, სანაპიროს დაკავება და ობიექტების გაკონტროლება. არაღიარებული მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკაში ხვალ საპრეზიდენტო არჩევნები გაიმართება. თანამდებობისთვის 4 კანდიდატი ებრძვის. მთიანი ყარაბაღის ტერიტორიაზე 274 საარჩევნო უბანი გაიხსნა. დეფაქტო რესპუბლიკაში 100,000-მდე ამომრჩეველია რეგისტრირებული. ბოლო თვეებში ყარაბაღში მდგომარეობა დაიძაბა, სასაზღვრო რეგიონებში სომხთა აზერბაიჯანის მესაზღვრეებს შორის შეტაკებები გახშირდა. Можем смело. ჩვენ გვაქვს ყველანაირი მიზეზი მსოფლიოს ვუწყეთ, რომ არჩევნები კანონის დაცვით ტარდება. ჩვენ გვინდა ავაშენოთ და უკვე ვაშენებთ დამოუკიდებელ ქვეყანას. ამით უნდა ვიამაყოთ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენსა და დემოკრატიულ ევროპას შორის განსხვავება არ არის. დამასკოში ეროვნული უსაფრთხოების შენობაზე თვითმკვლელმა ტერორისტმა თავდასხმა განახორციელა. ამ ეტაპზე უცნობია არიან თუ არა დაღუპულები და დაშავებულები. გავრცელებული ინფორმაციით შენობას, რომელიც პრეზიდენტის სასახლის სიახლოვეს მდებარეობს, ცეცხლი უკიდია. პარალელურად სირიის დედაქალაქში უკვე მეოთხე დღეა საბრძოლო მოქმედებები არწყდება. სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეერაღებული შეტაკება მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა. ნოვოსიბირსკში ედინა ერასიას რეგიონული წარმომადგენლობის მისაღებში 57 წლის ქალბატონმა თავის დაწვა სცადა. დილის 11 საათისთვის ვალენტინა გერასიმოვა შენობაში შევიდა და საწვავი გადაისხა. იგი სხეულის მძიმე დამწრობით რეანიმაციულ განყოფილებაში გადაიყვანეს. ინციდენტის შედეგად დაშავდა მისაღების ერთ-ერთი თანამშრომელი, რომელიც მის დახმარებას ცდილობდა. დაიწყო შენობის 70 კვადრატული მეტრის ფართობი. წინასწარი ინფორმაციით ვალენტინა გერასიმოვას ბოლო 5 წლის განმავლობაში სამშენებლო კომპანიასთან სასამართლო დავა აქვს, რის გამოც მართლმადიდებელ პარტიას დახმარებისთვის არაერთხელ მიმართა. სამხრეთ აფრიკაში ნელსონ მანდელას 94-ე დაბადების დღეს აღნიშნავენ. ამ დღეს განსაკუთრებულად მის მშობლიურ სოფელში ზეიმობენ. ბილ კლინტონმა მანდელას დაბადების დღე პირადად მიულოცა. 2009 წელს გაეროს გენერალურმა ასამბლეამ სოფლიოს მშვიდობაში შეტანილი წვლილისთვის 18 ივლისი მანდელას დღედ გამოაცხადა. სამხრეთ აფრიკაში რასობრივი ჩაგვრის წინააღმდეგ ბრძოლისთვის ნელსონ მანდელამ ციხეში 27 წელი გაატარა. 94 წელს კი იგი სამხრეთ აფრიკის პირველი ფერადკანიანი პრეზიდენტი გახდა. მანდელას მიღებული აქვს 250-ზე მეტი ჯილდო. 1993 წელს სამხრეთ აფრიკელი ლიდერი მშვიდობის დარგში ნობელის პრემიის ლაურეატი გახდა. სამხრეთ ჩინეთის ზღვის სანაპიროსთან ტურისტები და მეთევზეები უჩვეულო სანახაობის მომსწრენი გახდნენ. დედა დელფინმა მკვდარიშვილი ზღვის ტალღებს არ გაატანა და ზურგზე შეისვა. სამი დღის განმავლობაში დელფინი მკვდარიშვილს გვერდიდან არ მოსილებია. უნიკალური სანახაობა ტურისტებმა ვიდეოკამერით დააფიქსირეს. მეთევზეების ინფორმაციით პატარა დელფინს მუცელი ჰქონდა გაფადრული. აბუნბაო როდესაც დელფინი დავინახეთ, ზღვა აღელვებული იყო. პატარა დელფინი წყლის სიღრმეში 8 ჯერ ჩავარდა, მაგრამ დედამ იმდენჯერმე ზედაპირზე ამოიყვანა. პატარა დელფინს დედა დღისითაც და ღამითაც არ მოსცილებია. ამ ამბავმა ჩვენზე ძალიან იმოქმედა. დელფინებსაც აქვთ გრძნობები, დედის სიყვარული ძალიან ძლიერია.